როგორი უარიც არ უნდა გამოუცხადოს ოპოზიციამ პარლამენტს, ქართული ოცნების წარმომადგენლებს, მათი უფლებამოსილების ცნობა არათუ შეუძლიათ, არამედ ვალდებულებიც არიან ეს გააკეთონ. ამბობს ამის შესახებ პარლამენტის სრული უფლებამოსილებით იქნება აღჭურვილი მუშაობა გააგრძელოს, აი ასეთ განმარტებას აკეთებს კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე იმ შესაძლო რეალობასთან დაკავშირებით, რომლის წინაშეც ჩატარებული არჩევნების ფონზე მეათე მოწვევის პარლამენტი შეიძლება აღმოჩნდეს. პრაქტიკა და პრეცედენტები. რა შეზღუდვების წინაშე დგება ნაკლები დეპუტატით საქართველოს საკანონმდებლო ორგანო და რას კარგავს ამომრჩეველი, გადასახადის გადამხდელი 2/3 შევსებული საარჩევნო პროცესის შემდეგ პარლამენტის პირობებში. ეკა ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელის შემოგვიერთდა საქმიან დილასეთაში. მე მგონი მთავარ კითხვას პასუხი, რომელიც გუშინ წინ ტრიალებდა, რომ თუ კი არ შევა ოპოზიცია პარლამენტში, იქნება თუ არა პარლამენტი ლეგიტიმური, ორ ნაწილში გაეცა, ერთი რომ გუშინ ოპოზიციამ დადასტურებულა თქვა, რომ არ შედიან პარლამენტში და მეორეს რომ კონსტიტუციონალისტების კრიტიკული რაოდენობა გამოიკვეთა, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ხელს არ შეუშლის ამ პარლამენტის მუშაობაში და ეს განსხვავებული აზრები არგუმენტირებულად იყო წარმოდგენილი. მეორეს მხრივ, აი ამ პროცესში რა ბერკეტი რჩება ასე დაკომპლექტებული პარლამენტის დარღვევების ნაწილში, მაგალითად არგუმენტების წარმოსადგენად ოპოზიციას, თუ კი იქნება ის გარეთ სასამართლოზე შეგვიძლია საუბრობთ, ალბათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, რა პროცედურები არის მოკლედ წინ გასავლელი? ვიდრე ამ პროცედურებზე ვისაუბრებდეთ, ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ის დარღვევები, რაც გამოიკვეთა და რაზეც საუბრობენ როგორც ადგილობრივი ორგანიზაციები, ისე ამ დარღვევების შესახებ ინფორმაცია გაიზიარა ეუთოს სადამკვირვებლო მისიამ, NDI-მ გამოაქვეყნა მაგალითად გუშინ ასევე ვრცელი განცხადება. ძალიან სერიოზულ დარღვევებზე არის საუბარი. და ეს დარღვევები არის წინაწლებთან შედარებით პრინციპში უპრეცედენტო, იმიტომ რომ მე თვითონაც მაქვს არჩევნებზე დაკვირვების გამოცდილება ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და ძალიან კარგად ვიცი, რომ ეს დარღვევები ყოველ არჩევნებზე ფიქსირდება. ის რომ კოორდინატორებით განანხოლმე უბნებთან, ის რომ რაღაცა გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ შავი ძალა არის მობილიზებული და ეს ყველაფერი მიმართულია იქით, რომ გარკვეული დამაშინებელი თუ სხვადასხვა ტიპის გავლენა მოახდინონ ამ მომრჩეველზე, მოიყვანონ უბნებზე, მიაცემინონ ხმა, სხვა ტიპის ზეგავლენები, მათ შორის წინა საარჩევნო პერიოდში პარტიების დაფინანსებასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პრობლემა იყო და სულმუდმივად ფიქსირდება ყოველ არჩევნებზე ეს შენიშნები ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ასევე პარტიის, ანუ მართველი პარტიის მოქმედებების და საარჩევნო კამპანიის გაუმიჯნაობა ხელისუფლების, სახელმწიფო ხელისუფლების მოქმედებებისგან, ანუ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების კუთხით პრობლემები. ეს ყველა პრობლემა ყოველთვის ფიქსირდება, მაგრამ ამაზე რეაგირება როგორც წესი არ არის. ჩვენ ხედავთ, რომ არც სასამართლოში გასაჩივრების გზით და არც საგამოძიებო მოქმედების განხორციელების გზით ეს პრობლემები ვერ გვარდება, ხო? ანუ ამაზე პასუხი გაცემული არ არის არასოდეს. დღეს ვფიქრობ, რომ გარკვეული ტიპის რადიკალური მოქმედებები შეიძლება გამართლებულიც იყოს და მე მესმის ოპოზიციის ეს მოქმედებები, რომ ცდილობენ უფრო ხმამაღლა წარმოაჩინონ თავიანთი პროტესტი, თუმცა აუცილებლად გასათვალისწინებელია ისიც, რა იქნება ყველაზე ეფექტური. ამ სიტუაციაში ერთი მხრივ შეიძლება აქციებითაც, ქუჩის პროტესტით და ოპოზიციის პროტესტით შეიძლება ამაზე იყოს საუბარი, მაგრამ ასევე უნდა იყოს გამოყენებული ყველა სხვა ბერკეტი, რომელიც არსებობს მოქმედი კანონმდებლობით არის მათ შორის ოპოზიციის ხელში. მე მინდა ცალსახად აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა, ხა ოპოზიცია თუ არ შევა პარლამენტში, ამით პარლამენტის ეფექტიანობა ძალიან მნიშვნელოვნად დაიცავს. ჩვენ ვიცით, რომ კონტროლის მექანიზმების გამოყენება ისედაც არ ხდებოდა და ეხა ხო საერთოდ შეუძლებელიც კი გახდება ეს. გარდა ამისა ძალიან ბევრი გადაწყვეტილება, კი, პარლამენტი ფორმალურად შედგება, მაგრამ ძალიან ბევრ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს ძალიან ბევრ ფორმატში, მაგალითად საგამოძიებო კომისიას ფორმალურად შეიძლება შექმნას, მაგრამ ოპოზიციის მონაწილეობის გარეშე ვერ შედგება საგამოძიებო კომისია. ანუ არის მთელი რიგი გადაწყვეტილებები და ფორმატები, რომელიც უბრალოდ გაჩერდება და არ იმუშავებს პარლამენტში. ამას მოყვება თუ არა რიგარეში არჩევნები, ეს ცალკე საკითხია, ხო? ანუ იმდენად უნარო უნდა გახდეს პარლამენტი, რომ ამან გამოიწვიოს რიგარეში არჩევნები. ამიტომ იმ მხოლოდ იმის იმედად, რომ ქუჩის პროტესტით რამე შედეგს მივაღწევთ, ვერ ვიქნებით, თუმცა ესეც აუცილებელია, იმიტომ რომ უკვე ჩვენ ძალიან ბევრი წელია ვუყურებთ ამ დარღვევებს და
ადგილ აფიქსირებენ ამას, როგორც ადგილობრივი ეს საერთაშორისო ორგანიზაცია წელს განსაკუთრებით კრიტიკული არის შეფასებები წინა წლებთან შედარებით. ამიტომ ეს პროტესტის მუხტი გასაგებია და არსებობს, მაგრამ ასევე ფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ან სხვა ეტაპზე, როდესაც ოპოზიცია გადაწყვეტს, რომ პარლამენტში უნდა შევიდეს და ალბათ რაღაც ეტაპზე მოუწევს ამ გადაწყვეტილების მიღება, ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში იმ სიგნალით და იმ მესიჯით, რომ ისინი შექმნიან საგამოძიებო კომისიას საარჩევნო პროცესში ჩადენილი დარღვევების გამოსაძიებლად. ეს არის ბერკეტი, რომელიც ოპოზიციის ხელში საპარლამენტო ფორმატში არსებობს. საგამოძიებო კომისიის შექმნას პარლამენტში ჭირდება ინიციატივის დაყენებას, ჭირდება 30 დეპუტატის მხარდაჭერა. თვითონ საგამოძიებო კომისიის შექმნას ჭირდება 50 დეპუტატის მხარდაჭერა და ფიქრობ, რომ ერთ-ერთი ვერსია, რაზეც შეიძლება ეხა ფიქრობდეს ოპოზიცია და განიხილავდეს, არის, რომ შევიდეს პარლამენტში, მაქსიმალურად მეორე ტურებში ძალიან აქტიურად მიიღონ მონაწილეობა და თავიანთი ხმების მობილიზება. იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რაც გუშინ მთელი დღეს გამოიშვა, ეს ალკე საკითხია, ჯერ დრო არის იმისთვის, რომ კიდევ კარგად დაფიქრდნენ. პროტესტი ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაფიქრებისათვის არსებობს არგუმენტი. რისი მიღწევა შეუძლიათ ამ საგამოძიებო კომისიიდან გამომდინარე? შეუძლიათ თუ არა მათ შორის შეკრებილ მეათე მოწვევის პარლამენტს, როგორი შემადგენლობითაც არ უნდა იყოს ის, კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს ის შედეგები, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან იქნება წარმოდგენილი პირველი შეკრებისას და რომელსაც დაადასტურებს მეათე მოწვევის პარლამენტი? ეს საგამოძიებო კომისია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ეს პრობლემები, რაც ფიქსირდება მაგალითად ზეგავლენები გარეთ და არა დაუშვათ ოქმების გაყალბება, ხო, ჩვენ გვაქვს ორი ტიპის დარღვევა სახეზე. ერთი არის ოქმების გაყალბება, გაყალბება იგულისხმება, ანუ არასწორი დაჯამება, რაზეც ეხლა არის ძალიან აქტიურად საუბარი, და მეორე არის იქნებოდა თუ არა გამოსავალი ამ მცდელობამ. რა თქმა უნდა, გადათვლა ყოველთვის არის გამოსავალი და საარჩევნო დავებზე დაკვირვება წლების განმავლობაში აჩვენებს, რომ გადათვლა არის პრაქტიკულად მიუღწეველი ჩვენი სასამართლოს პირობებში. ჩვენ ხომ ვიცით, რა სასამართლო გვაქვს, ჩვენ ვიცით, როგორ კომპლექტდება ეს სასამართლო და უშუალოდ საარჩევნო დავებზე. ორი წელი არ გვიახავს. ბატონო, ასეთი ოქმებიც მეორე წელი არ გვინახავს. ხო, ანუ ოქმების პრობლემები და დარღვევები იყო ყოველ წელს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მასშტაბი შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ დარღვევები ყოველთვის ფიქსირდებოდა და ეს ყველა ანგარიშებში არის მითითებული. კოორდინატორების მუშაობა, გავლენა და მუქარა მოსყიდვა, ეს ყველაფერი ხო ყოველ არჩევნებზე გვესმის, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ სასამართლოს ამაზე არავითარი რეაგირება არ აქვს. პრაქტიკულად მიუღწეველია გადათვლის მიზანი სასამართლოს მეშვეობით. მიუღწეველი გამოძიება დანაშაულების, რაც ამ პროცესში ხდება. ერთადერთი გზა რჩება ის, რომ საგამოძიებო საპარლამენტო საგამოძიებო ფორმატში ოპოზიციამ, რომელსაც ახლა ამ რეგლამენტით გაცილებით უკეთესი შესაძლებლობა აქვს, ვიდრე ადრე ექნებოდა, მხოლოდ ოპოზიციას შეუძლია, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნას მიაღწიოს და მართველი ხელისუფლება, საპარლამენტო უმრავლესობა საგამოძიებო კომისიაში ვერ იქნება ნახევარზე მეტი რაოდენობით წარმოდგენილი. ეს რეალურ შესაძლებლობას აძლევს, როგორც ხორავას ქუჩის საქმეზე დავინახეთ, რომ სერიოზული გამოძიება ჩატარდეს, დაიბარონ მოწმეები, შეისწავლონ მათ შორის ოქმები, გახსნან ლუქები, გადათვლაც გააკეთონ, იქ გამოჩნდება ძალიან კარგად, რასთან გვაქვს საქმე. არაერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ შეუძლია ამ მოდით ასე ვთქვათ, შესაძლო ბარაუდი გამოვთქვათ, რომ თუ კი სრულად იქნება წარმოდგენილი კონკრეტულ დარღვევებთან დაკავშირებით უკვე არგუმენტები და ასე შემდეგ რა ხდება? ის რაც ეხება დანაშაულის გამოძიებას, ის შემდეგ გადაეცემა პროკურატურას და ამაზე უნდა მოხდეს რეაგირება, მაგრამ მტკიცებულებები იქნება უკვე სახეზე და ესე მარტივად საგამოძიებო ორგანოები ვერ იტყვიან, თავს ვერ დახუჭავენ რაღაცეებზე. დანარჩენ შემთხვევაში იქნება წინაპირობა იმისთვის, რომ რეალურად გასწორდეს კანონმდებლობა და რაღაცა გარანტიები ჩაიდოს კონკრეტულად სპეციფიკურად მორგებული შექმნილ სიტუაციაზე და აღმოიფხვრას ეს პრობლემები, რაც თუნდაც კოორდინატორებთან მიმართებაში არსებობს, ან სხვა ტიპის ზეგავლენებთან მიმართებაში არსებობს, და კონკრეტული საკანონმდებლო ახალი საკანონმდებლო რეგულაციების პირობებში უკვე შემდეგ შევხვდეთ ახალ არჩევნებს. ეს იქნება ყველაზე მინიმუმი, რისი მიღწევაც შეიძლება. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც საგამოძიებო კომისია მიაღწევს, ეს არის
ის გაბატონებული კულტურა საზოგადოებაში, რომ თურმე შეიძლება ფულის აღების სანაცვლოდ ხმა მისცე, ეს ძალიან სერიოზული დამაბრკოლებელი არის სხვათაშორის არჩევნებისთვის. ეს არის კანონდარღვევა, მაგრამ კორუფციაც კანონდარღვევაა ყოველთვის. კორუფცია არის კანონდარღვევა. ჩვენ გვახსოვს წლების წინ ისეთი პერიოდები, რომ მოქალაქეები ქრთამს აძლევდნენ პოლიციას გზებზე, ხო, მაგრამ ეს აღიკვეთა, ხო, იმის ხარჯზე აღიკვეთა, რომ შევთანხმდით საზოგადოება, რომ ეს ასე არ უნდა ხდებოდეს, თორემ იყო აქამდეც ეს პრობლემა. ახლაც კანონდარღვევაა, მაგრამ ადამიანებს ხედავთ, რომ ანუ სულ არის ამაზე საუბარი, რომ იღებენ თანხას ხმის მიცემის სანაცვლოდ. და ეს რომ გაჟღერდება საპარლამენტო ტრიბუნიდან, ამას რომ დაერქმევა საკუთარი სახელი და ადამიანები რომ მიეცემიან პასუხისგებაში ასეთი ქმედების გამო, მერე უკვე ესეთი შემთხვევები ეს მასობრივ ხასიათს ვერ მიიღებს. ამიტომ საგამოძიებო კომისიის შექმნა, მე ვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელიც არის ოპოზიციის ბერკეტი დღევანდელი რეგლამენტით საპარლამენტო ფორმატში, და მათ ამის გამოყენებაზე აუცილებლად უნდა იფიქრონ. ნახოთ, იფიქრებენ თუ არა და იქნება თუ რა გადაწყვეტილება შეცვლილი. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი, საუბრობდა საქმიანი დილაში. მადლობა ეკატერინე, ცოტა საინტერესო მიმოხილვისთვის.